ბევრი ვიფიქრე ძალიან, თუ რა პასუხი გამეცა, შენთვის მხცოვანო პოეტო, დღეცა ვფიქრობდი, ღამეცა. როს დავაპირე სიტყვის თქმა, უცებ თავს არი დამეცა, სიტყვა მოსული სათქმელად, ენიდან მომწყდა, გამექცა. დავღონებულ ვარ ძალიან, თითქოს სახკარი დამექცა, რადა, რა ღმერთი გამიწყდა, მარგალიტების მფლობელსა. რომ თავის უშნო ენითა ვერას ვაგონებ მშობელსა, ბულბულისათვის გალობა დაუწუნია რომელსა. მარგალიტების მფლობელი ენას ახმარობს ღონედა, და როცა მარგალიტს სტესავს, ან თუ ააგებს ყორედა, მაინც ის არის რაც არის, ჭორები მოაშორეთა. იქნებ მე, ჩემმა ენამა, სამშობლო დავაღონეთა. ფრთები შევკვეცე დოცნებას, დავამხეთ დავამონეთა, უვარგისობის მიზეზი ფშავლობა არის სწორედა. მოწვნილი არი მთის მიერ ჩამოტანილი ქარისა, რატომ არ ჰგულობს არ ვიცი, ამ ჰამს ბუნება ბარისა. აქაც ხომ ქართველები ვართ, ყვაველი აქაც ჰყვავისა, ხატად ყავ სალოცავ ხატად, მთიელთ სამშობლო თავისა. დაენა მთისა სიმტკიცით მსგავსია კლდისა სალისა, იქნება კლია არ ვიცი, ამლომს სინაზე ქალისა. ამისთვის დასაგნობია დაწასაღები წყალისა, კაცი მეტყველი მგრძნობელი ცხოვლად ამხელი თვალისა. ამგვარის ამბის მოწამე შევდრკე დავმუჯდელ ამისა, მაინც წინ მივალ მაინცა, არ მეშინიან შარისა. გულს მისვენია ხატა და ენა მთისა და ბარისა, მე არც ერთ კილოს არ ვწუნობ თუა ქართველის გვარისა. მოთაყვანე ვარ ყოვლისა, იმათ ტკბილის და მწარისა. სხვა რამ მაშინებს ისა ვთქვათ, დამხშობი მზის და მთვარისა, სამშობლოს დამამხობელი და გამომრჯელი გარესა. სჯობს რომ იმაზე ვიტიროთ, მუდამ მთქმელი ვარ ამისა. ნუ შეგაშინავსთ, არ გავნებსთ, მთიდან ყვირილი ხარისა.